საღამომშვიდობისა, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს საჯარო გაშლა ხუთ ვარიანტად და შევეკითხოთ, რომელ სფეროში გაგიმართლებთ უახლოვეს 6 თვეში? პირად ცხოვრებაში თუ კარიერაში? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს, რა ინფორმაცია აქვს მას თქვენთვის. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს სამყაროს, უბრალოდ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. ნახოთ აბა, საინტერესოა ხო? რომელ სფეროში გაგიმართლებთ პირად ცხოვრებაში თუ კარიერაში? გავშლი ხუთ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი. პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. კარიერა. ვნახოთ, პირადი საკითხები. კარიერა. პირად საკითხებში გეკნებათ მიწერ-მოწერა, საზეყვარულო, მაგრამ ისეთი სერიოზული არაფერი. მოდით აბა, როგორ განვითარება ექნება ამ ურთიერთობას? არ ექნება ამ ურთიერთობას განვითარება. ეხლა ვნახოთ კარიერა. კარიერაში მშვენიერი წარმატება ჩანს. აბა, როგორ განვითარდება ეს წარმატება 6 თვის განმავლობაში? შვენივრად წარმატებას წარმატება მიემატება ჩემო კარკო და 6 თვის განმავლობაში რო იყვენ აი კარგად იქნებით თქვენ ფინანსურად. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ახლა ნახოთ აბა მეორე ვარიანტი. რა ინფორმაცია აქვს მეორე ვარიანტისთვის ტაროს? ჩვენ საუბრობთ თემაზე, რომელ სფეროში უფრო გაგიმართლებთ თქვენ, პირად საკითხებში თუ კარიერაში, უახლოვესი 6 თვის განმავლობაში? ვნახოთ მეორე ვარიანტი. პირადი საკითხები და კარიერული წინსვლა. ვნახოთ პირადი საკითხები და კარიერა. პირად ცხოვრებაში ჩანს მამაკაცი ფინანსურად ძლიერი, საკმაოდ, მაგრამ ცოტა ხელმომჭირნე. ასეთი მამაკაცი იქნება მშვენიერი, როგორც მეუღლე. აბა ვნახოთ, როგორ განვითარდება ურთიერთობა ამ მამაკაცთან. როგორ განვითარდება კონფლიქტურად? კონფლიქტი იქნება ამ მამაკაცთან 6 თვის მანძილზე, ვამბობ მე. ძალიან შორს არ ვიღურები. რა შეეხება კარიერულ წარმატებას? კარიერაში ვნახოთ აბა, ჯერჯერობით წარმატება ჩანს და 6 თვის განმავლობაში როგორ შეიძლება? ხო, 6 თვის განმავლობაში ცოტა ფრთხილად იყავით. ვიღაცის მხრიდან წაგლეჯვას აქვს ადგილი, რაღაცა თანხების დაკარგვა და ღალატი. ეს იყო მეორე ვარიანტი. ჩვენ ვეკითხებით ტაროს უახლოვესი 6 თვის ინფორმაციას. ეს იყო მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ მესამე ვარიანტი რას გვეტყვის. მესამე ვარიანტი და უახლოვესი 6 თვის პროგნოზი. პირადი საკითხები და საქმიანობა. პირადი საკითხები 6 თვის პროგნოზი და კარიერა. აბა ვნახოთ პირადი საკითხები როგორი ურთიერთობა ჩანს. თქვენი დარდი, ფიქრები, როგორ უშველოთ ამ თქვენ პირად საკითხებს. აბა ვნახოთ, როგორ გაგრძელდება, რა განვითარება ექნება ამ ამბავს. ყველაფერი კარგად ჩაივლის, შემოკარგო, გამოდარება ჩანს და თქვენი სიხარული. აბა ვნახოთ კარიერული წინსვლა რა შვება
კარიერაშიც, ასევე სიხარული გიჩანთ. აბა როგორ განვითარდება კარიერაში საქმე 6 თვის განმავლობაში? ნახოთ აბა. 6 თვის განმავლობაში თქვენ რაღაცა სწავლობთ, ჩემოკარგო პარალელურად. დაბა ნახოთ, რას მიაღწევთ თქვენ გარკვე წარმატების ამპლიტუდა მაინტერესებს, სიძლიერე. ცოტა ემოციები და ცოტა დაძაბულობა ჩანს. ცოტა ისე ვერ მიდის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. ეს იყო ინფორმაცია 6 თვის პროგნოზი. ეს იყო მესამე ვარიანტი. აბა ნახოთ მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტი. პირადი საკითხები, პირადი ცხოვრების საკითხები და კარიერული თემა, კარიერული საკითხები. პირადი. და კარიერა. აბა ნახოთ როგორ წავა თქვენი საქმიანობა, რო თქვენი ურთიერთობა უახლოესი 6 თვის განმავლობაში როგორ განვითარდება. ურთიერთობა იქნება უკიდურესად დაძაბული. არასასურველი, კონფლიქტური. ადგილი ექნება თავხედობას და უხეშობას. აბა როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა უნდა მოშორდეს და უნდა მოიშოროთ თავიდან და დააღწიოთ თავი ამ ურთიერთობას. შემდეგ კარიერა და საქმიანობა. კარიერა, კარიერაში დიდად არ მიდის საქმე თქვენთვის. არის გაჭიანურებული რაღაცა საქმე და პატარა მცირე ფინანსებზე მუშაობა და დიდი სურვილი გაქვთ, რომ თავი დააღწიოთ და უფრო გაიზარდოს აი ეს ფინანსები და ამაზე ვიტყვიან ზრუნავთ. მაგრამ ესიც რას გავს, რომ ერთ ადგილს თქვენ ტკეპნიდეთ, წინ ვერ მიდიხართ. ხო გესმით, წინ ვერ მიდიხართ. რაღაცა აფრკოლებს თქვენს ამ საქმიანობას. აბა ნახოთ როგორ განვითარდება თქვენი კარიერული წარმატება. კარიერული წარმატება. თქვენ გაქვთ ენერგია, ამისთვის მოტივაციაც და მიზან დასახულიც ხართ. ისე რომ არის დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს კარიერაში. რაც შეეხება თქვენს პირად ცხოვრებას, უნდა მიატოვოთ ეს ურთიერთობა. ეს იყო მესამე ვარიანტი. აბა ნახოთ მეოთხე ვარიანტი. მეოთხე ვარიანტის პირადი საკითხები და კარიერა. მეოთხე ვარიანტი. პირადი საკითხები. კარიერა. პირადი და კარიერა. პირადი საკითხები. პირადში არ ჩანს თქვენს გვერდით მამაკაცი. მამაკაცი არის უფრო თქვენგან მოშორებული, მაგრამ იცით, კარგი დამოკიდებულება. შეიძლება დროებით წასულია სხვაგან და მის მონატრებაზე საუბრობთ. კარგად ხართ მის მიმართ განწყობილი და მას ელოდებით თქვენ მის დაბრუნებას. რაც ხო, აბა როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, აქ შევეკითხოთ. ой რაღაც უარყოფითი ძალები უშლიან ხელს თქვენს ურთიერთობას ძალიან თანაც. აბა ნახოთ რა გრძნობა ჩანს იმ მამაკაცისგან თქვენს მიმართ. იცით რა, მშვიდობიანობა მაინც თქვენს მხარეს არის. შვიდობიანობა და ეს გრძნობები თქვენს შორის რაც არის, ხო თქვენ შორის აი ეს პოზიტიური გრძნობები დააძლევს აი უარყოფითს. სავარაუდოდ, სავარაუდოდ. რაც შეეხება თქვენს კარიერას, კარიერაში საკმაოდ ძლიერი ხართ, თქვენი საქმე გაქვთ, იცით რასაც აკეთებთ და აი ამ საქმეში აბა ვნახოთ როგორი წარმატება გექნებათ. აი ნახეთ წარმატებული კარტი ჩემოკარგო, წარმატებასაც მიაღწევთ და ეს მოგიტანთ, ძალიან ისეთ ემოციურ დადებით ემოციებს მოგიტანთ. ეს იყო მეოთხე ვარიანტი. აბა ახლა ნახოთ მეხუთე ვარიანტი.
მეხუთე ვარიანტი. პირადი საკითხები, პირადი საკითხები და კარიერა. მეხუთე ვარიანტის პირადი საკითხები და კარიერა უახლოვეს 6 თვის განმავლობაში. მოვნახოთ პირადი საკითხები. პირადი საკითხები ასეთია: ჩემო კარგო, ჩაფიქრებული პიროვნება ფეხს არ დგავს იმისათვის, რომ თქვენ უკეთესად იგრძნოთ თავი, ან დაოჯახებისთვის, ან რაღაცა წინსვლისთვის, არაფერს არ აკეთებს ეს ადამიანი. პირიქით გაგვირდებათ, რომ რაღაცა სარგებელი იყოს თქვენგან, უფრო ორიენტირებულია რაღაც ფინანსურ შემოსავლებზე და თვითონ ფეხს არ დგავს, რომ თქვენ თვითონ არის ძალიან უმოქმედო, უპერსპექტივო პიროვნება. აბა ვნახოთ, რა ურთიერთობა შეიძლება გაგრძელდეს აი ამ ასეთი პიროვნების ხელში. აბა ვნახოთ, ეს პიროვნებაც სავარაუდოდ გადის თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ აი ეს მშვიდობიანად წავა, მშვიდობიანად, ვინაიდან დაინახავს, რომ თქვენგან მას დიდი ხეირი არ ექნება. უბრალოდ რაც აქვს ჩაფიქრებული, იმას თქვენგან ვერ მიიღებს, ხო გესმით? აი ეს მშვიდობიანად გადის თქვენი ცხოვრებიდან. რაც შეეხება კარიერას, რაც შეეხება კარიერას, აქაც ამოვიდა კარიერულად ფინანსურად ძლიერი ქალბატონი, სავარაუდოდ ეს თქვენ ხართ. შენივრად მიგდით საქმე, თქვენი საქმე გაქვთ. აი ნახეთ, კარიერაში გიმართლებთ, ჩემო კარგო, აი უმაღლეს დონეზე, უმაღლეს დონეზე გიმართლებთ. აი ესეთი იყო მეხუთე ვარიანტი და გავშალეთ ჩვენ ხუთი ვარიანტი და მოგაწოდეთ 6 თვის პროგნოზი. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენს მიმართებაში, აი ის იქნება ის ინფორმაცია არის თქვენთვის. მოიწონეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება ტაროს მიმართ, რომ თქვენ მიიღეთ აი ესეთი ინფორმაცია. 6 თვის პროგნოზი, ასე ვთქვათ, ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩიტა აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, წარმატება და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრაში.